Amis ideea, am șenobași, tu vin mesuhar, Sicili, oila zehmamagla, i-ți ce ai să Natia Kokrash. Natia Kokrash. Oameni, tada tarunda, i-o scobal tu s ahca v șenam de Sicili, da. Zalian și rati ținut de mogle, ce-mi tane, da, da, oval tu s ahca, ești manec uziar, de tholme, i-mi s ramokțons, ras rogur, hedaut, rașe idleba, i-o scoat samomavlo, traga ce isra sa ce ești tatkava, ca te-a tatkava, i-o smoguț, on eba da vihali, sa da vici, ne-a tatkava, to bi da, asi șemdec. Han imis mancanași bijochit homovi, schedite, tata ragacep, scanui, hilaudit, ragacep, picrobit, han șemtan, han, ești tot așa și han mai orește, sabolo, jamși, ești mi videi, cam de rom. Avi colieți, schobit, stați alende din matloba, am harta, ce este spoilas, zura pancoela și ul, sta spoilas, vinci ceaierto, am gadat să mi se sut cu ideea și da hoța și de asta și am de câte să apălăcem și mi-o dedic cam de rog, hot dresuart, pirul la tete. Rari, rari, paralel, urat, și în sau brop, ce am hedat, chide, am gadat să mi se promo, s-a dat ce în dale pe vreo sigur. Sam hedrot, am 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 hedrot, rolul și dăm tavar rolul și mogul vine bine, să tu cați absolut roți scoate scoa profesii, să zic că de obicei sunt alien sau coareli. Adamia ne birom le biț, am goniar, m-am gândit să mă și ne bine, o lăză ne-am duile, bimit, om rom, am și zalien și am zis că Hells, titol, stumer, zic că e ba individual, urat scenarii, ce am fost arăt și o le bine, ahali tanem și romle bi, romle bi, ce mă guierten gunci, o lăză că e ba individual, urat scenarii, să ideneț, auți le plăt, ma urebeli, gaiți, nu, srahați scoane. Schwanaid, mă chem să mă ștai. Unde ați huaris pact? Unde ați huaris? Am dat cel de a tu sam suharot. Gatile bătu prodidi resurse este umbre bisprudent ce să de bine am gădat să mai. Anu mati monat cele oba, dar mati roli, tavari roli. Are mai it cazus tati mesro, mesi cazu prometi vitre umbralut cu tavar cel și mosla comportul. Irwellist umari, irwellist umari vinge gole bat. Irwellist umari, ma urbel ma uco ichil alba te terșit semit omrom gădis cu ani pirole gădat să mișa anunțic neba leu. Ma ore blis mhridan, roi rahtei baru, rogor mzate, ba ce am tot cu interesul să ceam ciuc suet zahit, am gândit să mergem Mosula, da is cadre bi rahtei ba sa etero și rogor mzate ba, da realura rahtei ba cadre. Smigma, es component i hoș ce de bule, am gândit să mergem rat o mațara, rat o mațara, es cari, da ma ore beli ți ho sa mi sa. Ore ha merogos ma ore beli ro la paracop, minte ți armoi, da vine hero, ciola de ecas, hedan la paracop, i mi si kit rahtei ba, rat o aris, tavarul și ciola, raunda knasi se tirom gagva oțos, an rat o da, eu sunt colaza gulahtili, șentan, da, are șentan. Zustat este nețeli, dați vaxen, erau mășuen, manam de dit samușa, o scaudiu, o stuma, tan. Mișe cu drebia, interviu, apre interviu, tu asa, șem, de zustat este mistuis, că te baro, matse morgebuli, individualuri scenarii, șed, că sunt romoși, șed, leba, eu sunt alien, beuri, mă ulud neloba, mat, tu isa, trahat, snațul și șed, leba, mă ulud neloba, ce tu isa, ți-o sta, rați tavarie, eu sunt ma ureblistuis. Ikneba, acțota, odeni, umorit, halis. Hamaši. Tamași, ce-o, ikneba, asta, muzicaluri naționale, ce-am gândit să mergi, ce-a debuli, da, este alien Miharia, da, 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 რომ დარწმუნებული ვარ გადაცემა იქნება ძალიან კარგი. Ზურა ფანქველაშვილმა რომელ გადაცემასაც მოკიდა ხელი აყვავდა და აღორძინდა. ნამდვილად რომ არა მათი ქოქრაშვილი უსაყვარლესი. აი ის ყველაზე ხმა რომ იცინი. კისკისა. კისკისა ნამდვილად და მართლა გულწრფელად მინდა ვთქვა მიუხედავად იმისა რომ ჩვენ წინა სტუმრობა იმას ეხებოდა რომ მე როგორი ისა ვარ აკვია მძლეთამძლე და შრომის მოყვარე და ასე შემდეგ აი რომ არა მათი მუდმივი რაღაცა ჩემთან მუშაობა მე შეიძლება და ეს ნაბიჯი ნუ დაბალია გუნდი უნიშნულოა მაგრამ მათი ძალიან დიდი ხშირად გონია რომ წამყვანები ვაკეთებთ ყველაფერს და ვერც კი წარმოუდგენიათ რამხელა გუნდი დგას ჩვენს უკან რამდენი ადამიანი ზრუნავს ფიქრობს იმაზე რომ ჩვენ ახლა აქ დავსხდეთ და ესე ჰარმონიულად ვილაპარაკოთ მე ხო ერთი რამე მინდა რომ ვთქვა ესე იგი წელს ამ ახალ სეზონზე იმედი არის ბრჭყვიალა, ბრდღვიალა, ახალი გადაცემები, სულ ახალი სისხლი. აი, მაკა ლომიძეს მინდა გადაუხადო
უზარმაზარი და უდიდესი მადლობა იმისთვის რომ აი ესე გაგვახალისა გაგვახარა და რაც მთავარია მაყურებელი გააბედნიერა და დიდი მადლობა დარწმუნებული ვარ თქვენ ჩემო მიერ ნამდვილად ჩემო მაკარი ადამიანი რომელიც სიახლეს ეძებს ერთის მხრივ გენდობა ხო გენდობა და რისკავს ყოველთვის რისკავს და ნუ მაყურებელი ალბათ ამეთანხმება რომ ჯერ იმედი არ გაგვიცრუებია ეს და მაკა კიდევ ერთხელ მე ვუერთდები გიას მადლობას და მადლობა მინდა რომ გითხრა პირდაპირ ეთერში დიდი მადლობა მაკას ვეთქვი რომ მაკამ ვინ არის ისეთი ადამიანები მოაბრულა ტელევიზორთან რომლებიც თითქოს უკვე ჩამოშორებულები იყვნენ და ინტერნეტში უყურებდნენ ყველაფერს მადლობა Tel sakartvelos. Da vakiskisot. Natia. Natia. Saotsari gadamdebi kiskisi. Zarmatebebi chemokargo. Dges 23 saatse viknebit sheni maqurebeli. Moklet dzirfas hoteli maqureblebo. Akhla chven gavdivart reklamaze da shemdegi tema gadat. O sasauli. Sasauli. Ai mere mogiqvebit ai amaze, amaze. Mzitvebi, mzit. Sarigebso gavige. Ki. Daibruna qala. Trosa adero mosuli qavi absu. Qala daibruna ukan gadatsebis. Mokle dagvelodet male davbrundebit. Mzitvebi gvekneba dges gadatsemashi. გადაცემის სპონსორია ლორანექსი. ლორანექსი იცხოვრე ალერგიის გარეშე. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. ეს ძალიან მადლობელია ჩემ ბედის წელს. არ მინდა ტრიპაჩობა. მამაჩო. ვერა არ კარგად სპორტავ. ვერანაიში? არის. თავქარიანად მოვიკეცი თითქოს, მაგრამ აი ეს ის ადამიანი gotta be green gotta be me აი ვეგარ მედისერა ახლა ვიბრძვი ყოველს დამარცხებულია ვერი ჩვენ სტუდიაში კინო არისო თეატრი არისო და PlayStation-ი ხომ არის რომ იმას კონდეს ოღონდ თუ ხუთი ბიჭო რა ადგილს აფუჭებო ვაიმე ზაღლი გამოუშვი ფაცია ელიკო ელიკო და ლონია დღეს მთავარ როლში იმეცე მოუსმინე შეიგრძენი სილამაზე მიღები სამყაროს რიტმს ჩაი გრინფელდი დაეუფლე ჰარმონიას ჩემთვის სილამაზე იწყება ძლიერი ჯანსაღი თმით იმ დროს როცა ყველაფერი იდეალურად იყო თმით მაინც არ ვიყავი კმაყოფილი არ გამოვიყურებოდი ისე როგორც მსურდა სანამ არ შემხვდა პანტენი სასწაულის სამწუთში პანტენის აქტიური პროვი ფორმულით ჩემი თმა 100%-ით უფრო ჯანსაღად და ძლიერად გამოიყურება აჩვენე შენი თმის ძალა Nixari, სწრაფი და ეფექტიანი ანტიალერგიული მედიკამენტი. ალერგიული რინოკონიუნქტივიტით გამოწვეული სურდოს, ცხვირის გაჭედვის, ცრემლდენისა და ჭინჭრის ციების სამკურნალოდ. Nixari, იმეგობრე ალერგიასთან და ისიამოვნე ცხოვრებით. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. Nixari, იმეგობრე ალერგიასთან. თუ დილას სველი იღლიების გაშრობაში გაატარებთ, პროდუქტიული ვერ იქნებით, მაგრამ შეგიძლიათ იყოთ. მშრალი Old Spice-ის სტიკით დაიწყეთ დღე მომენტალურად. უკვე ორჯერ დამაწინაურეს. და ჯერ შუადღეც კი არ არის. იაფი მედიკამენტების კიდევ უფრო ფართო ასორტიმენტი. პესპეს ყველა აფთიაქში შეიძინეთ 80-მდე ყველაზე მოთხოვნადი მედიკამენტი თურქეთის აფთიაქების ფასად. პლავიქსი 17 ლარი და 51 თეთრი. ნექსიუმი 6 ლარი და 63 თეთრი. კონკორი 6 ლარი და 29 თეთრი. პესპე ყოველთვის ყველაზე დაბალი ფასები. სუპერმარკეტ ლიბრეში დიდი ფასდაკლების დროა.
მხოლოდ 27, 28 და 29 მაისს. სოსის რძიანი 4 და 99, ხინკალი 4 და 49, მაიონეზი ლარი და 99, ენერგეტიკული ლარი და 99, უნივერსალური საწმენდი 3 და 99. გვეწვიეთ და დაზოგეთ მეტი. ლიბრე, იაპი სუპერმარკეტი. GPC-ში ბავშვთა პროდუქტებზე საოცარი აქციები გელით. პლასმონი, ვინი და ნუტრიბენი 2+2 აქციით. სემპერი 30%-იანი, ჰეინცი 3+4 აქციით. ჰაგისი, პამპერსი, როიალ კომფორტი, პილო 40%-ამდე ფასდაკლებით. ტოპიკრემი, ურიაჟი, ლაროში, ავენი, ველედა 40%-ამდე ფასდაკლებით. საბავშვო აქსესუარები, სათამაშოები და ტექნიკა 50%-ამდე ფასდაკლებით. GPC, აფთიაქი და მეტი. აგარაკზე დიროლთან ერთად. სახალისოა. დიროლი იცხოვრე გრილად. ბავშვს მუცელი, სიცილისგან უნდა სტკიოდეს და არამონელების პრობლემების გამო. გამოყენებისას გაიცანით ინსტრუქციას. ვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. გონი სიცილისგან ჩავიფსი. პირდაპირი მნიშვნელობით. უროლოგიური საფენები ტენელეიდი. ანეიტრალებს სუნს. 8ჯერ უფრო მშრალია ვიდრე ჩვეულებრივი ჰიგიენური საფენი. ტენელეიდი უზრუნველყოფს სიმშრალესა და დაცვას. გამაგრილებელი პიტნის 100 მეტ ფენაში მოქცეული უნიკალური გემო. გასინჯე ახალი ტიკტაკი. წვნიანი საზამთროს მიქსი. ზოგიერთი რამ რაც ჩვენ გვიყვარს, ლაქებს ტოვებს კბილებზე. ბლენდამედმა შექმნა 3D White Lux Perfection. აშორებს ლაქებს 100%-ამდე და ხელსუშლის დალაქავებას 24 საათის განმავლობაში. დაგეგმილი რომანტიკული ვახშამია? ან გამოსვლა, რომლისთვისაც დიდხანს ემზადებოდით. არ მისცეთ მუცლის შეფერილობას ამ მომენტის გაუფერულების უფლება. ესპუ მიზანის აქტიური ნივთიერება სიმეთიკონი სწრაფად და ეფექტიანად ჩლის აირის ბუშტუკებს ორგანიზმში შეწოვის გარეშე. ესპუ მიზანი დაგეხმარებათ მუცლის შეფერილობისას. გამოყენებისას გაიცანით ინსტრუქციას. ველით მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. გორგიაში ეროვნული დღეები დაიწყო. მხოლოდ 4 დღით, 29 მაისის ჩათვლით, დიდი ფასდაკლებები გორგიაში. ბაღის სექციაში 40%-ამდე ფასდაკლება. სამშენებლო სექციაში 30%-ამდე ფასდაკლება. საღებავებზე 25%-ამდე ფასდაკლება. გორგია, ყველაზე იაფი ჰიპერმარკეტი. უკვე 15 წელია ბებოს რეცეპტითა და თანამედროვე ტექნოლოგიებით ჩვენ ვქმნით მაღალი ხარისხის რძის პროდუქტებს, რომელიც თქვენი ოჯახური შეკრებების პატარა, მაგრამ მნიშვნელოვანი ნაწილია. სოფლის ნობათი, ისე როგორც ბებოსთან. ფარმადებოში ბავშვთა აქციები დაიწყო. ნუტრიბენი, პლასმონი და ვინი 2+2 აქცია. ჰეინცი 3+4 აქცია. ჰუმანა 2+1 აქცია. სემპერი, ტოპიკრემი, სანოსანი, ველედა, ურიაჟი, ტენერა, როიალ კომფორტი 40%-ამდე ფასდაკლებით. პამპერსი და ჰაგისი სპეცფასად. ფარმადებო. როდესაც გძინავს, შენს მშობლებზე ორჯერ მეც მოძრაო. ამიტომ შეიძლება შენმა საფენმა გაჟონოს. თუმცა ახლა შენი ღამე იქნება 7. გაუმჯობესებული პამპერს Baby Dry წყალობით. მრავალმხრივი გაჟონვისგან დამცავი სისტემით. მას აქვს ორმაგი გაძლიერებული დამცავი ნაკეცები და სუპერ ძლიერი ბირთვი. ის ხელს უშლის გაჟონვას, მაშინაც კი, როცა მოძრაო. მთელი ღამით დაცვა მშრალად ძილისთვის. ერთი პამპერსის საფენი უდრის ერთ მშრალ ღამეს. დღის ეთერის გასართობი გადაცემების სპონსორია ბავარია. როგორც ყოველთვის. რამდენი ნიჭიერია არაჯობებრივი მეგობარი მხოლოდ ერთად შეგრევილი. მინდა ყველაზე უფრო სოლიდურ, სერიოზულ და დამაჯერებელ ადამიანს. შეგეხმიანო? ვიღე, მაგალითად შემოვიდნენ ყველა. ალამაზები. აქ ორი პირია და იქით კატო. გამღამობით მახველებს. დაგახველებს რა ამ წეცი. უკვე წნევა გამიზომეთ რა. ოღონდ მაღალი წუმეთება ამისათვის. არც დაბალიო. ხაბა ეს ბალიშის გაბერვა გევარ. ინსპექტორი შელიაო.
ექიმით. თემავში მოხდი გურჯანის საპინს არ ჩამშვეთ. მივირთმევთ ტექნოლოგი ყავთ თელავი. ეს სიმღერა ყველაზე მეტად ეხმიანება იმ შინაგან სულისკვეთებას, რომლითაც მიმღერე თქვენი ოჯახები და თქვენი შემოღებება გამოირჩევა. დღეს 22 საათზე ჩვენი შოუ იმეცე. გადაცემის სპონსორია ლორანექსი. ლორანექსი იცხოვ რეალერგიის გარეშე. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას გვერდითი მოვლენების შესახებ. დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში და პირველი ნაწილი ფაქტობრივად გადაცემის დავთვე ტრადიციებზე საუბარს, ნუ განსაკუთრებით სვანურზე, მაგრამ შევეხეთ ზოგად ქართულ ტრადიციებსაც და ერთ მერ ტრადიცია მესმის ხოლმე, პირველი მახსენდება ხოლმე მზითვების ტრადიცია და აი სულ ფიქრობ ხოლმე, რომ რამ ხელა თავის ტკივილია ქალის ოჯახისთვის, რომ უნდა იფიქროს იმაზე, რა გაატანოს, როგორი გაატანოს, მერე ამას როგორ მიიღებენ ქმრის ოჯახში. შენ თუ ქონდა მზითვე. გაგამზით ეს. და ესე იგი, ხო და მაგას ვიტყვი ახლა რა. ინდიაში ითვლება ტრადიციულად, რომ გამზითვებას გარდა იმისა, რომ შვილს გაატანო ქალს რაღაც ძვირფასი ნივთები და საჭირო ნივთები, რა მას ჰქონდა უდიდესი როლი იმისთვის, რომ ქალს სწორი თავისი ადგილი დაემკვიდრებინა ქმრის ოჯახში, ყოფილიყო პატივსაცემ. მე ესე იგი ძალიან რთული და გამატარე შემოგია, ჩემით მომიწია თავის დამკვიდრება ამ ოჯახში. ხუმრობ არ თქმა უნდა, არაფერიც არ გამატანეს. საძინებელი სპარნას რო ვეძახდი. მარტო არა, ლეიბებსაც ატანდეს, საბნებს, თეთრეულს. დუჟინი, ხო იცით რა? კი, რა არის დუჟინი? არ იცი, დუჟინი არის 12 თებში. ანუ სერვისი ეგრეთ წოდებული. ხო, დუ ანუ განსაზღვრული რიცხვი ქონდა ამ იმას. თეთრეული პირსახოსები. 6 საბანი, 6 ლეიბი, 6 გადასაფარებელი. ხო, მარში და გეტყვით რა, იმ სახლში სადაც მე დაჩიკო გადავედი საცხოვრებლად. აი რო შევედი ფაქტობრივად გამზითვებული იყო, იმიტომ რომ თვითონ დამახვედრა აი ყველაფერი აბსოლუტოდ ამიტომ ჩემი იყო რა. არა, არა, ტრადიცია იყო. გადაზეცილი რო ყოფილიყო ოჯახი, რძალს უნდა მიეტანა აუცილებლად. ხო და აღარ დამთავრებინეთ. მე ამ სახლიდან გადავედი ქმრის ოჯახში და მივიტანე ეს ყველაფერი. ეგ აყო მაინცი ზიტი. მე სხვათაშორის ისე მოხდა იმ თელი ბავშვობა რაც მახსოვს, მართლა ბებიაჩემი რაღაცებს აგროვებდა თეთრეულ საბანს გადასაფარებელს, მაგრამ რომ გავთხოვდი ისე მოხდა რომ საერთოდაც არაფერი არ გამატანეს. არც პირველ ჯერზე და არც მეორე ჯერზე. მაგრამ აი რაღაცნაირად მე ხშირად დავდივარ საქართველოს მასშტაბით, ნუ დიდი მადლობა ტელეკომპანია იმეც, იმიტომ რომ ყველა კუთხე კონჭული მაქვს ფეხი მოვლილი და სხვათაშორის მას შემდეგ რაც მე არ გამამზითოს ყველა კუთხეში ვეძებდი ამ ტრადიციას თუ შემორჩა. აღმოჩნდა რომ ყველგან შემორჩენილია და არა მარტო შემორჩენილია, დათვალიერებული მაქვს. აი მაგალითად ბოლოს ცაგერში ვნახე აი ცნობილი მზითები როგორ აგროვებენ და რას ნიშნავს. აუცილებელი არის ნუ ყოველ შემთხვევაში იქ იყოს საბანი, რადგანაც აი საწოლის ატრიბუტები, ეს იყო ყველაზე მთავარი მზითვის. ხო, ძალიან უცნაურია გადასაფარებელი თბილი კარგი მატყლის საბანი. Ну, окроულობაზე და იმ სერვისზე კომუნიკაციაზე ბალიში იყო ძალიან მნიშვნელოვანი. აი ახლა მე გეტყვით, მოგიყვებით, ნახეთ, აი შეხედეთ, ამაში არის ანძლა. ესეთი მცენარე. მე რამდენი უცხოს მომდა. აა, ბებიაჩემის დედა, ბებიაჩემის დედა. არა, ვერ დაინახავ, იმიტომ რომ სპეციალურ ნაჭერშია, რომ არ გამოვიდეს. და სხვათაშორის ეს ანძლა აღმოვაჩინე მე იმაში ბახტანგისი არის ესეთი სოფელი. იქ არის წმინდა ნიკოლოზის ეკლესია და ისა მონასტერი და მონასტრის ირგვლივ არის ეს ანძლა. სამკურნალო მცენარეა. ბებიაჩემის დედას, ლიას დედას ერქვა ანდიოფი. ძალიან ლამაზი სახელია ანდიო. ანდიოფი. ანდიოფის მზითვია მერე ლიას გამოყვა მზითში და მერე დედაჩემმა მოიტანა. და ახლა შენი გახთა. ყველაზე ისეთი მზითი რა გახსენდებათ? აი სანამ სტუმარ შემოყვა. და ნახე ეს აუცილებლად უნდა ვთქვა. აი ეს რაც ყელზე მიკეთია, იყო ამ მუთაქის პირი. და დადნა დადნა მერე და მერე აქსესუარი გახდა. პარადოქსული ცით რა არის? ორი ქალის შეხედვართ ტელე ახლა გადაცემაში, რომელსაც მზითვი წესთ უნდა კონდეს, ჩვენ არ გვაქვს და მამა კაც ჩემ გიაჯაჯანიძეს მზითვი აქვს. მომისმინეთ რატო იცი ჩემო კარგო? მე ირონია. მე ამას ყველაფერს ვინახავ. ეს ტრადიცია. ნახეთ ეხლა სოფელი ზოდი.
სოფელი ზოდი ზოდელებს გაიგებენ ზოდის სახელს და უხარიათ და მოვიკითხავთ ჩემ რეზო ბიძიას, რომელიც ცხოვრობს ზოდში. ახლა შემოვიყვანოთ სტუმრები უკვე. აუცილებლად. მაკა შალიკაშვილი და საინფორმაციო სამსახურის პროდიუსერი ლიკა ბებია და ვნახოთ მათ რა წაიღეს ოჯახებში. მოგზანდით საიდან? ლიკა, მაკა. მოგზანდით, მოგზანდით. გვენის, იმიტომ რომ ორი მე ვიტყვი რომ ლიკაბები არის იმედის კოლორიტი, თამამად შემიძლია თქვა და მაკა თეატრალური საზოგადოების, მოდი ესე ვიტყვი. კარგი, სალამი. ბებია, ბებია, ბებია. შენი მოსმენა არის ჩემთვის ერთი სიამოვნება, შენ ძალიან კარგად ყვები სამეგრელოს ისტორიას, ქალი მეგრელია. მაინტერესებს გაგამზით ეს, გაგატანეს რაღაცები რო გათხოვდი? ანუ დავიწყოთ, იმდროინდელი ვარ მე, აი რაღაც შავთეთრი ტელევიზორი რო იყო, რა აი რაღაც და მოსკოვში რომ დადიოდნენ მშობლები და იადრანი, ბელგრადი და გუმი და სუმი და მე დედაშვილი მიგროვებს მთელი ცხოვრება რა აი ამ ყველაფერს აგროვებს ჯადოსნური ჩემოდანი გვაქვს შავი და ну ай оцнеба имаш фотиали ჩემი маш небраელებს ქონდათ ხოლმე ძალიან კარგი რაღაც აბრეშუმები ჩამოქონდათ რაღაცები და ჩეკების მაღაზიები ჩეკები ჩეკები და მოდიოდა და ინახებოდა ეს ყველაფერი და გული მწყდება ერთ რაღაცაზე სანდიმანდი ბიკინი ვაი მე ხალხო ფანტასტიური ხარისხის და აი ეს გავშლიდი ქოშები ოქროსფერი პენუარი თავის არაფანჭკი და აი ეს სახში 1 2 3 4 რეპეტიცია მქონდა 1 2 3 და ამბავი რომ ვერ ჩავიცვი გავთხოვდი ბერლინში რომ ჩამოვედი და ეს ჩემი ჩემოდანი ნანი ნანატრი გავხსენი და აი რა თამინდოდა გოგოებო არაფერი არ შეინახოთ ყველაფერი ჩაიცით აი ესე მილაგია მოდი რატო ეხლა შენ ბერლინში რო გათხოვდი იქ რო ქონოდა ეს შენი მილეული საცვლები რომ ქონოდა თეთრეული ცუდი ნანიკო ძალიან უკვე ეს ყველაფერი იყო უკვე მაშინდელი კაი კი პაუსტ რაღაცა და აი ხა მე რო ვნახე რომ აი ამაზე ვიკლავდი თავს თქო აი ამაზე ვიკლავ რაღაც სანდი აი ძალიან შენახული ხო არა გაქეხლათ რაღაცა პენუარი და აი ყველაფერი რაღაცები აი შევინახე მაინც რომ აი ვისაც შევნატროდი მთელი ცხოვრება როდის ჩავისმენ და არ მეღირსა ჩაცმა ანუ დაპატა რაღაცა მაშინ და ხო კიკეს კიკეკი სუნახავ და გამოადგება მოიცა ის კვირეული საცვლებსაც აი ის კვირეულზე მწდება გული მეტრო კაი ფაქტურა იყო რაღაცა და ნუ აი ჩავიცმევდი და ეგრევე სანამ დედაშვილი სხვა რაღაცები მქონდა ის მაშინ და წამეღო ნუჩკა უნდა წაგეღო რაღაცა და ფიქრობ ბიჭო ას გამოფხელის ვის მიყვები რომ ნუ 6 მატყლის ბალიში საბანი რაღაცა ამბები 6 ეს 6 რა იყო ხა არ ვაპირებდი 4 შვილის გაჩენას ხა რა ვიცი და 6 მატყლები და ნუ ყველაფერი დაარჩათ ესე ნუ რაღაცა რაცა დღემდე არის გამოკრული ამ შავ ჩემოდანში შავ ჩემოდანში ხო რაღაცები და ის ამ გავხსნი ხოლმე და ოხა ეს რო უკვე ამაზე ლიკა მე ძალიან მომწონს ეს ტრადიცია აუცილებლად აურის გამწმენდი ქვა უნდა მოყვე ამასთან დაკავშირებით. რომელი ავანჭურინი და რაღაცა. ეგენაცვალე. ხო. მაკა. ავანჭურინზე რომელი ისტორიაა, ჯანჯი? ა? რომელი ისტორიას მეკითხები, ახლა ვერ მივხვდი. საინფორმაციო სამსახურმა გთხოვა თანამშრომელმა, იმდენი ინფორმაცია აქვს რომ არის ის რომელი ერთი მოგიყვეს. აურის გამწმენდი ქვა რო ქონდა. სახში. ხო. ну а там ჯამჯერა მინერალების და რაღაც აი ძალიან და ну а ესე რიტუალი მაქვს ხოლმე სახში ესე ავანთებ რაღაცებს და ამქვებს საძინებაში ქვები და ну а ლეიბის ქვეშ უნდა ნახო რა ებიხდება ჩემთან ხალხი გიდება ჯადო მანახარ ვინახა რაღაცა ძალიან საინტერესოა ძალიან ესეც მზითვებში მოყვა ეს ხო კი წავიღე ყველაფერი წავიღე ესენი ოქროულობა მქონდა რაღაც რაღაცები, ну ай საინტერესო რა. ანუ რაც ჩაეტი ერთ პატარა ჩანთაში ბერნიშ წასაღებად ყველაფერი წაიღო. ხო, აი ეს რაღაც პენუარი და სანდიმანდი ვერ წავიღე და მაგას და სანდიმანდისთან მიმართებით რა ხდებოდა მაკასთან? საინტერესოა. გქონდა ასეთი გამზადებული მზითვები სანამ წახვიდოდი? მოკლედ, ჩვენს ოჯახში იყო და არის და მე ვფიქრობ რომ აი ნანიკო თქვა და მე თანხმები რომ ეს ტრადიცია საერთოდ ძალიან კარგი ტრადიცია და ძალიან სწორი და რატომ ბებია ჩემს ქონდა მახსოვს რა ბავშვობიდან რომ აი ხუთი გოგო ყავდა ხო და აი ყველას ერთნაირად ხუთი გოგოს გამზითობა არის ხო და ბებია ჩემი აი მატყლის საბნებიდან დაწყებული ავეჯიდან ყველა ფერი აბსოლუტურად ქონდა ამ ხუთი შვილისთვის და რა თქმა უნდა ორი მამაჩემი და ძმა მისი აი ყველაფერი ქონდა აბსოლუტურად საუკეთესო ჭურჭილიდან დაწყებული ყველაფერი და სხვათა შორის აი დედაჩემიც რატომ ახსოვს იცით აი დედაჩემი აი
ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, რომელსაც გოგოს ატან, მე რაღაცა პერიოდი მქონდა ამ ყველაფრის მიმართ რაღაცა პროტესტი, რა საჭიროა ეს მზითვი, ეს თვითონ სიტყვაც რო გაღიზიას, რაღაცა და რაღაცა ვარა დღეს რო ფიქრობ, აი სულ მახსოვს დედაჩემი თავის როგორ თქვა, იმყარებდა პოზიციებს, როგორ იცი რო მას ჰქონდა მოტანილი ძალიან მაგარი ავეჯი, მახსოვს, აი თავის გარდერობი სასაწოლე ყველაზე საუკეთესო ჩვენს ოჯახში რაც იყო იყო დედაჩემის მზითვი. ეს დედაჩემს ეხმარებოდა რომ თავი უფრო ანუ პოზიციონირებას უწყობდა ხელს საზოგადოებაში. ოჯახში ციცი და იცით რა არის როდესაც გოგოს აი განა იმიტომ რომ რაღაცა რო რაღაცა მაიზამაც რამე გაატანო მაგრამ უნდა გაატანო იმიტომ რომ უნდა გაატანო ეს ძალიან მას ამყარებს ის რაღაცა მოიტანა მოვიდა და თავისი ჩემებიას ფიქრობ რაღაცა მე ესე ვფიქრობ. იმიტომ რომ ძალიან კარგია. მე ხლა ჩემთვის ფიქრობდი რაღაცები წავიკითხე. შუშანი თურმე შუშანი. პირველად მან მიხსენიება მზითი, არ ქონდა მზითი. რა და დარწმუნდა ეხა არიდა იმას რომ თინას რასთან ეხლა უთხარი აქედან ამიტომაც რაღაცა ესე უდია რა თქმა უნდა ესე არის მაგრამ არ მზით უბრალოდ არისო შუშანიკის და ვარსქენის უთხარი ეხა ფლატ ეხა ზიზი მაგრამ რაღაცა რომ მიეტანა კაცო უფრო სხვანაირად მოკლე არა მაგრამ მე გეტყვი რომ ზითვი რატომ მომწოს იმიტომ არა რომ აი მაგალითად დედაჩემის ან ჩემი ოჯახის პოზიციონირება მოხდეს როგორც უფრო ძლიერი და მატერიალური არა უბრალოდ მე მახსოვს ჩემი თავი, როდესაც გადავედი ლევანიკოსთან საცხოვრებლად, გამიხარდებოდა რომ 1-2 თეთრეულით მეტი ხარ. აი ამაზე ამაზე ძლიერი ვარ და მაგარი ვარ. ადამიანებო, უბრალოდ აი ყოფითი ცხოვრება რა თქმა უნდა მარტივი, რა თქმა უნდა და დღემდე ხართ ახალგაზრდები, თქვენ ყველას თქვენ ყველას გახსოვთ ის პერიოდი, ადრე იყო ქალი მზითვით ფასობდა. აი ესეთი გამონათქვამია. იგი ამიტომ ვთქვი, რომ ეს არის ლონის ამფუძნების. ზითვი არ ქონდა ქალს, ის ქალი მთელი ცხოვრება იყო მონა და აძახებდნენ დედამთილი, მამამთილი. იმიტომ ფეოდალურ საქართველოში გაჩნდა პირველად აი ეს პრეცედენტი, რომ ქალი გაათხოვეს ძალიან ბევრი რამით. ფული მიქონდათ, აი ყველაფერი. და ვეფხის ყაოსანი, რომელიც უნდა იყო ერთ-ერთი ჩადრაკი. ერთ-ერთი ყორაც მივიტანა, ოღონდ სხვათაშორისი ესეც ჩემი მეუღლესიან мама ჩუკა, ოღონდ გათხოვებამდე და მე რა სახლში ეს მივიტანა, ვეფხის ყაოსანი მიტანილი. მე მგონი შენს ოჯახს გამოსასწორებელია შენი ზიქე. მე ჩემი შვილები გავამზითე ძალიან კარგად. აუცილებლად აუცილებლად გავატან და ვუყიდი ყველაფერს, რაც კი შეიძლება რომ თინანო გაი დაიმახსოვრე. აუცილებლად, იმიტომ რომ განა მართლა ამიტომ კი არა რომ მაგრამ უმეტესად იგრძნოს თავი. არა, უბრალოდ ძალიან მნიშვნელოვანია რომ რაღაცა მიაქვს ადამიანს ოჯახიდან. მე ესე ვფიქრობ. მე მაგალითად ახლა პირადად არ ვაგროვებ ლილუსვის არაფერს, თუმცა რატომაც არა რომ გადავა საცხოვრებლად თავის საყვარელ ადამიანთან, რატომაც არა რომ წაიღოს განა ამით რა აკლდება. დემატება ნაკლები მაგრამ რაღაცა არის ხალხნო ეხა ეს სწორს ამოწია ხო მე სხვა სახელი დავარქვი მზით ნახე თუმცა მე მოხარული ვიქნებოდი რომ წამეღო მაგალითად საწოლის გადასაფარებელი ბეჭედი მაგრამ ამას როგორც კი მივცემდა კონტექსტი შეეცვლება რომ ეს არის მზითი იმიტომ რომ მე გამოჩნდა ძლიერ ქალთ ეს არ მომწონს თორე ძალიან მომწონს როდესაც რაღაცა კონკრეტული ნივთებით მიდიხარ კი გამოჩნდა არა გამოჩნდა ჩემი კომფორტი აი რაღაცები ცია ჩემი თვა აი რაღაცებს ფიქრობ რომ აი კიკის რაღაცა არმანის კიკი მისი ქალიშვილია არმანის ერთი წუთი არმანის რაღაც ძალიან ლამაზი სტატუეტკა მაქვს სერი აი ძალიან ის კიკისია და ლაშასთვის მაქვს აი ნუ კიკისთვის და ლაშას რაღაც აი ლაშას მოუტანენ მოუტანენ ხო ლაშას მოუტანენ სხვათა შორის აი ამხელა ქალი ერთი ძეგლით უნდა დავასრულოს არა ძეგლი არა კიდე რაღაცა აი პატარა ვაზოჭკები რაღაცა ბეჭედი რაც მე ძალიან მიყვარს რაღაცები აი ეს ხო სახელს ვარქმ კიკი შენია და რაღაცა ეს მაკოციცე. აი მე მაგალითად მაგ ბებია ჩემის ნაჩუქარი ერთი აი უსაყვარე დღემდე არ ვიცი იმას სულ ვუვლი მაშვებით ვშლით და ვასუფთავებ და ბალიში რომელიც მაჩუქა ბებია ჩემა. და მახსოვს. ხო, არა, ეს მუთაკა. ეს მუთაკა და ეს ბალიში. გახსოვს ბებია რო გარდაიცვალა და დაგიტოვა ბალიში. ჩვენ მივედით. რა სიხარულით გიყვება გახსო? არა, ბებია რო გარდაიცვალა. მივედით. რო მაკაზო ბალიში სიკვდილის წინ. მივედით, მივედით. მე პანაშვიძე მივედი და ცოტა მოწყენილი სახე მაინც ქონდეს. გარდაცვალა. დაიცადე.
მივედით პანაშვიდზე. ეს ჯობია. მივედით პანაშვიდზე და დაბაცადე გითხრა. მაიჩის იმის. მივედით პანაშვიდზე და შემესწარი ლაპარაკს რომ ბებიაო დაიბარაო მაკასო ეს ბალიში. ყვითელი ბალიში მიეცითო. ხო. დოლარები ხوارიყო შით. არა, არ გაუხსნია მე მგონი მაკა ისე ჩა. აი ისეთი ის იყო, საინტერესო იყო, მაკა გაოცებული იყო, ბებია თუ გარდაიცვალა, ბოლოს სად არის ის ბალიში? იცი რა, ეხლა უნდა ვთქვა, ეს ბალიში რომელზეც მე